ეს უჯარმა, ერთ-ერთი ყველაზე ძველი და გამორჩეული საფორტიფიკაციო ნაგებობა საქართველოში. რამდენიმე ქედის გასაყართან დაარსებულ ციხე-ქალაქს ბუნებრივად ყოფს ივრის ხეობა. Სწორედ ამ ბუნებრივი გასასვლელის ჩასაკეტა დაუგიათ მე-3-4 საუკუნეების მიჯნაზე ეს სიმაგრე ქართველებს. იმ დროისთვის უჯარმაზე გადიოდა ერთადერთი სავაჭრო გზა, რომელიც ქართლის სამეფოს ახლო აღმოსავლეთთან აკავშირებდა. თავისი გეოგრაფიული მდებარეობით ციხე-ქალაქი არა მარტო სავაჭრო, არამედ კულტურათა ერთგვარ გზაჯვარედინზეც იყო აღმართული. რელიგიური და გეოპოლიტიკური ორიენტაციის შეცვლის შემდეგ უჯარმა როგორც ქრისტიანული სამყაროს ახალი კარიბჭე თავისებურ წყალგამყოფად იქცა დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის. ამ არჩევანით ციხე-ქალაქმა პოლიტიკურის გარდა იდეოლოგიური შინაარსიც შეითავსა, რომელმაც დღემდე განსაზღვრა ჩვენი განვითარების მიმართულება. აქედან იწყება საქართველოს გაქრისტიანების ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. ეს არის, როდესაც წმინდა ნინო აქ აღმართავს სამი ჯვრიდან ერთ-ერთს. შემდგომში ვახტანგ გორგასალი, ჩვენი დიდი მეფე, აქ იწყებს ქალაქის მშენებლობას. Და ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ მნიშვნელოვან გზაჯვარედინზია ქვეყანა და აგებს ამ დიდ უზარმაზარ კომპლექსს. ივრის ნაპირიდან გამომავალი საქარავნე გზა გადაკვეთდა უჯარმის ციხე-ქალაქის ტერიტორიას. შესაბამისად აქ იქნებოდა საბაჟოც, იქნებოდა სხვა ინფრასტრუქტურა, რომელიც საჭირო იქნებოდა ამ მექარავნეებისთვის. გალავნის გარეთ ალბათ იქნებოდა უკვე მათი ღამისათევი ადგილები. პირველად უჯარმასთან ციხის მშენებლობა ქართველებს მე-3-4 საუკუნეების მიჯნაზე, მეფე ასფაგურის დროს დაუწყიათ. მიუხედავად იმისა, რომ ისტორიამ ეს უძველესი ქალაქი, ისე როგორც თბილისი, მეფე ვახტანგ გორგასლის სახელს დაუკავშირა, სწორედ მისი მეფობის დროს მიუღია ციხის კომპლექსს ის სახე, რომელმაც დღეს ჩვენამდე მოაღწია. ნიშანდობლივია ისიც, რომ სწორედ უჯარმასთან, გორგასლის სარდლობით გაიმართა სპარსელებთან გადამწყვეტი ბრძოლა, ახალი რელიგიური და პოლიტიკური არჩევანის დასაცავად. აღსანიშნავია ისიც, რომ ამ ბრძოლამ თავისი მასშტაბით გადააჭარბა ქართველების გამართულ ნებისმიერ ბრძოლას, მათ შორის დიდგორს, ბასიანს და შამქორს. მოგეხსენებათ, ვახტანგ გორგასალი ამ ბრძოლაში ირანელების წინააღმდეგ უჯარმასთან ბრძოლაში გარდაიცვალა, დაჭრილი მოასვენეს უჯარმაში, მაშინ აქ იყო მეფის რეზიდენცია, როგორც თქვენთვის ცნობილია, და გარდაიცვალა უჯარმაში. მეფეს, რომელსაც ჩვენ ვახტანგ გორგასლის სახელით ვიცნობთ, სინამდვილეში სპარსული სახელი ვარან ხოსრო თანგი ერქვა. ქართველებმა მისი სახელი უბრალოდ შეამოკლეს და ვახტანგად აქციეს. გორგასალიც სპარსული სიტყვაა და მგლისთავას ნიშნავს. თუნდაც ეს მაგალითი აჩვენებს, თუ რა ისტორიული არჩევანი გააკეთეს ქართველებმა უჯარმის დაარსებიდან რამდენიმე ათეული წლის შემდეგ. იმაზე იყო გათვლილი ეს პროცესები, რომ ვახტანგისეულ და ვახტანგის კვალდაკვალ დაგვეწყო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რეაბილიტაცია. და რა იგულისხმება? აგერ სულ რაღაც 15 კილომეტრში ჩვენგან აღმოსავლეთით, დაახლოებით ჩრდილო-აღმოსავლეთით, პირდაპირი ბილიკი მიდის, საცხენოსნო ბილიკი მიდის ქალაქ ჭერემამდე. და ყველა ვიცით, რომ ქალაქი ჭერემი, ანუ ისაც ვახტანგ გორგასლის დაარსებულია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასე ვთქვათ, აი აქედან პირდაპირი ხაზით დაახლოებით ესაც 10 კილომეტრში ბოჭორმის დიდი კომპლექსი არის, ისაც ვახტანგ გორგასლის სახელთან არის დაკავშირებული. ჭერემს, უჯარმასა და ბოჭორმას შორის გავლებული გრძელი საფორტიფიკაციო ჯაჭვი ჯერ არაბებმა, ხოლო შემდეგ მონღოლებმა მთლიანად მოშალეს. არაბებისა და მონღოლების შემოსევებს შორის მე-12 საუკუნეში თამარ მეფის მამამ გიორგი მე-3 მოასწრო უჯარმის აღდგენა. ერთი პერიოდი ციხე ქართული სამეფოს განსაცავადაც კი აქცია. თუმცა ქვეყანაში ოქროს ხანის დასრულებისთანავე უჯარმის დიდებაც დასრულდა და ამ ისტორიულ ციხე-ქალაქს წარსულის დიდება აღარ დაბრუნებია. ადამიანებისგან დაცლილი უჯარმა და ივრის ხეობა მთლიანად გამოეთიშა ქართული სამეფოს პოლიტიკურ და კულტურულ ცხოვრებას.
მხოლოდ მე-18 საუკუნის დასაწყისში მოხერხდა უსიცოცხლოდ დარჩენილი უჯარმის ხელახალი დასახლება და აღდგენა. რა თქმა უნდა, განსხვავებული თვითონ აქ ციხეშიც არის სამშენებლო ტექნიკაც განსხვავებული, იმიტომ რომ გარდა ასე ვთქვათ ვახტანგის შემდგომ პერიოდში მრავალჯერ მე-18 საუკუნემდე აქ ცხოვრება ხდება. ბევრი გადაკეთებებია მე-19-შიც. ჩვენ ხედავთ ახლა კედელთან, ციტადელის კედელთან აგურით შემოსილ ფენას. სხვადასხვა პერიოდში ციტადელზე კეთდებოდა სარესტავრაციო გამაგრებითი სამუშაოები. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მეფე ერეკლეს დროს გაკეთდა ბოლოს. და სავარაუდოდ გამოვსებულია ეს ღრმულები, რომელიც წყლის დინებისგან და მიწისძვრისგან, ქარისგან გამოცლილი იყო და საყდენი რო გაეკეთებინათ შევსებულია და აგურით არის მოპირკეთებული. სამწუხაროდ ეს ადგილი არის ეროზირებული ადგილი არის და მომძლეული არის ეს მე-15 კოშკი, რომელიც უკვე გადახრილი არის სამხრეთ მხარეს და დაკარგული აქვს უკვე თავისი ფუნქცია. აქ არის ესე იგი შემდგომში აშენებული კედელი, რომელიც უკვე გაუტიხრავთ და ციხე ფაქტიურად გაუყიათ ორ ნაწილად. ერთი არის ეკლესიის ეზოთ და მეორე არის ციხის შუა ნაწილი, სადაც შეიძლება უკვე აქედან მოხვდეთ ქვევით უკვე თვითონ დიდი მეფის ვახტანგ გორგასლის რეზიდენციაში. ციტადელიდან მდინარის ნაპირისკენ ჩამავალ ციხე-ქალაქს მართკუთხედის ფორმა აქვს. სიგრძეში დაახლოებით 105 მეტრია, სიგანეში კი 5 მეტრით ნაკლები. განსხვავებულია მდინარის გასწვრივ, გალავნის შუაში მდგარი კოშკი, რომელსაც გამჭოლი კარებები აქვს დატანებული. გალავნისა და კოშკების კედლების სისქე 1 მეტრ ნახევარზე ცოტა ნაკლებია, რაც კარგად მიანიშნებს უჯარმის ციხის სტრატეგიულ მნიშვნელობაზე. უჯარმის ისტორიული ფუნქციის დაბრუნების მცდელობებს შედეგი არ მოჰყოლია. ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმების შემდეგ კი უჯარმის ციხემ, ისე როგორც სხვა ქართულმა საფორტიფიკაციო ნაგებობებმა, მთლიანად დაკარგეს ფუნქცია. ასე გაგრძელდა თითქმის 3 საუკუნე. თუ არ ჩავთვლით საბჭოთა საქართველოს პერიოდში ცალკეული ადამიანების ინიციატივებს, რომლებმაც კარგად იცოდნენ, თუ რა დიდი ისტორიული მეხსიერების მატარებელი იყო უჯარმის ციხის კედლები. მაშინ როცა უჯარმის ციხისთვის დროს განაჩენი თითქოს უკვე გამოტანილი ჰქონდა, ციტადელის ტერიტორიაზე პირველი რესტავრატორები გამოჩნდნენ. რესტავრატორებს არქეოლოგებიც მოყვნენ და მიწაში მიმოფანტული ისტორიის გაცოცხლებას შეუდგნენ. ძალიან ბევრი ვიმსჯელეთ პროცესების დასაწყებად და აი ზუსტად გეტყვით, რომ დასავლეთის ამ კოშკზე მქონდა ძირითადი აქცენტი, რომ ამითი დაგვეწყო მისი გამაგრებით. რაღაცა შევეხეთ და აღმოჩნდით ძალიან დიდ შეფარულ, ასე ვთქვათ, ბრძოლაში ძეგლის რეაბილიტაციის და ფაქტის სახეზეა. ყოველთვის, როცა ისტორიულ ძეგლებზე გვაქვს საუბარი, არქეოლოგია პარალელურად მიყვება რესტავრაცია გამაგრებით სამუშაოებს. ამიტომ ყველა კვადრატული მეტრი, ყველა მონაკვეთი ჯერ არქეოლოგის მიერ შეისწავლება და შემდეგ მიდის უკვე იმის დამუშავება, უკვე კირითხუროებისა და მშენებლების და სხვადასხვა სპეციალისტების მიერ. ჩვენ მიზნად დავისახეთ, რომ გაგვესუფთავებინა აი ეს შენობა. აი ბოლოს გასუფთავების შემდეგ მივიღეთ აი ეს ულამაზესი შენობა, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეულია საქართველოში ანტიკურ პერიოდში და შუა საუკუნეების პერიოდში. ჩვენ ამისი ბადალი ფაქტიურად არსად არ აღვაქვს. აი როცა ჩვენ დავიწყეთ გათხრები და ფიქსირდა სადაც 2-3 კულტურული ფენა, რომელიც ესე იგი იმ ადამიანებმა დატოვეს. როდესაც ესე იგი გამსვლელი მილი ვიპოვეთ, აი აქ არის გამსვლელი მილი, სადაც არის ეს კიბე ჩამოსასვლელი, სადღაც 120 სანტიმეტრის დიამეტრის მილი არის, რომელიც ესე იგი ფაქტიურად გამოტენილი არის კირის ნაშთებით.
ანუ დითხანს უვლია წყალს და შემდეგ კი გაბიდნულა ეს მილი და უკარგავს თავისი ფუნქცია. გარდა მდინარე იორისა, ციხეს როგორც ჩანს სასმელი წყლით მომარაგების ალტერნატიული წყაროც ჰქონდა, რაზეც ციტადელის ჩრდილოეთ ნაწილში წყლის რეზერვუარების მთელი კომპლექსი მეტყველებს. აქ შემოდიოდა კერამიკის მილებით წყალი 4 კილომეტრიდან დაახლოებით, როგორც საუბრობენ, და აქ გროვდებოდა სასმელი წყალი, აქ მომსახურე, როგორც საეკლესიო პირებისათვის, ასევე მეციხოვნეებისათვის. აი აქ უნდა ყოფილიყო სასმელი წყლის რეზერვუარები. ჩვენ ხედავთ შუაში ტიხარს, პირველი ალბათ შესაძლებელია, რომ პირველ რეზერვუარში გროვდებოდა წყალი, შემდეგ იქ ილექებოდა თუ კი რამ იყო დასალექი და გადმოდიოდა მეორე რეზერვუარში. აქ ხედავთ ჩვენ კიბეებსაც, შესასვლელ კიბეებს კუთხეში. ნუ პერიოდულად ამას დაჭირდებოდა აუცილებლად გაწმენდა, ხედავთ სადინრებს. იქ პირველ რეზერვუარშიც, მეორე რეზერვუარშიც სადინერებს ხედავთ, რომლიდანაც გადიოდა მერე ის გარეცხვის შემდეგ დაგროვილი დანალექი წყალი. აი აქ გასუფთავების შემდეგ გამოჩნდა ძველი კედლები. აქ არის კიდევ კარგად ჩანს, რომ 7 ქვევრი არის. სავარაუდოდ აი ეს ქვევრები უნდა იყოს ზედაშეები, ეგრეთ წოდებული. Да, а себе даматებით არის დიდი ქვევრი, სადღაც ტონიანი და ტონა ნახევრიანი ქვევრის ნაშთები. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ თანამედროვე სხვა სარესტავრაციო მიდგომებით შემოვიტანოთ, როგორიც არის დაუშვათ სამხრეთის კოშკის გამაგრება და ნახეთ თქვენ რკინაბეტონშია და ძალიან საინტერესო ნაგებობა გამოვიდა თავისთავად. არქიტექტურული თვალსაზრისით უჯარმის ციხე იშვიათი გემოვნებითაა ნაგები. გალავანი და კოშკები ზუსტი პროპორციებითაა შერწყმული რელიეფს. სამხედრო და სამოქალაქო ანსამბლი კი ერთ მთლიან და მონოლითურ სახეს ქმნის. გალავნის კუთხეებში და სტრატეგიულად საკვანძო ადგილებზე ორივე მხრიდან სიმეტრიულად 4-4 კოშკია ჩარიგებული. კოშკები ძირითადად სამსართულიანია და თითოეულს ცალმხარეს ყრუ კედელი აქვს. კარები და ფანჯრები მხოლოდ ეზოს მხარეს გამოდის. რესტავრაციის დროს სპეციალურად შეირჩა ეს მასალა, დაძველება მოხდა, შეიმოსა რკინით. თვითონ ეს კედელი, კოშკიც, გალავანიც, ყველა არის ქვიშაქვით, კვადრო ქვებით, გამოთლილი ქვებით აწყობილი. ამას ეძახიან გორგასლურ წყობას. რეაბილიტაციის დაწყება, კვლევა, რეაბილიტაცია იქნებოდა და არის გაცვლილი ზუსტად იმაზე, რომ ვახტანგისეულ ისტორიაში ვიმოგზაუროთ, ვისაც ეს პერიოდი აინტერესებს და ზოგადად უფრო ასე თქვათ არა განვითარებული შუა საუკუნეების, არამედ ძალიან ადრეული შუა საუკუნეების უმნიშვნელოვანესი ნაგებობები ვნახოთ. თანამედროვე სიტყვებით ვთქვათ, ჰაბის როლი აკისრია უჯარმას, რომ აქედან უნდა ხდებოდეს საერთოდ რასთან გვაქვს საქმე, სად მივდივართ, რა სიმდიდრე გვაქვს. უჯარმამ უნდა დაანახოს ყველა მომსვლას და ვიზიტორს. კრევისა და შენების უწყვეტი თავგადასავალი. ასეთია უჯარმის ციხე-ქალაქის ისტორიული ხვედრი, რომელიც უკვე 17 საუკუნეა გადმოყურებს ივრის ხეობას და მდუმარედ გვიყვება ქართული სახელმწიფოს დაცემის და აღორძინების პერიპეტიებს.